Ათენში სააპელაციო სასამართლოსთან აფეთქება მოხდა. ამის შესახებ როიტერი უცხება. გავრცელებული ინფორმაციით, სასამართლოს შენობის კიბეზე ორმა დაუდგენელმა მამაკაცმა საეჭვო შანთა დატოვა, რომელიც მოგვიანებით აფეთქდა. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყო პოლიციისა და ექსპერტ-კრიმინალისტების ჯგუფები. ბერძნული მედიის ნაწილი ორი დაშავებულის შესახები უცხება. ნაწილი კი აცხადებს, რომ არავინ დაშავებულა. შემთხვევამდე რამდენიმე დღით ადრე ერთ-ერთმა მედია საშუალებამ აფეთქების მუქარის შემცველი შეტყობინებაც მიიღო.